ავირჩიე ჩეხეთი. დაკავშირებული მაქვს საფრანგეთთან. იტალიაში. ფავორიტი ქვეყანა გერმანია. ყოველთვის ვაკავშირებ ხოლმე ესპანეთს და იტალიას. ევროპა ჩემთვის არის შესაძლებლობების სივრცე. ჩემთვის წარმოუდგენელია ევროპული გამოცდილების მიღების, კულტურათა შორისი დიალოგის, სხვადასხვა გაცვითი პროგრამების გარეშე ჩემი თვითგანვითარების ან პროფესიული განვითარების დაკითხვა. სექტემბერში მივემგზავრები განათლების მისაღებად ევროპაში. ავსტრიაში მომეწონა ხალხის დამოკიდებულება, ისაც გიღებენ როგორიც ხარ. ევროპა და ევროკავშირი საქართველოსთვის არის ღირსეული მომავლის გარანტი, იმ მომავლის, რომელიც ვფიქრობ, რომ დავიმსახურეთ. ვსწავლობდი საზღვარგარეთ, კონკრეტულად დანიაში. იქაური გამოცდილება ძალიან დამეხმარა. მე როდესაც ჩემს მომავალზე ვფიქრობ, ხედავ საქართველოს, სადაც ახალგაზრდებს აქვს ეს შესაძლებლობა. ჩემთვის ევროპა ეს არის ისტორიული და ბუნებრივი სახლი. დიდი ისტორია აქვს საქართველოს ევროკავშირთან და ძალიან ბევრი საერთო კულტურული თვისება აქვს. ერთი რასაც უკავშირდება და ყოველთვის დიდი ხანია რადგან ამაზე ვფიქრობდი, იყო გერმანიაში სასწავლებლად წასვლა. ყველაზე მეტად მინდოდა რომ ჩემ თანატოლებსაც ქონდეთ ამის საშუალება, რომ წავიდნენ, ნახონ და მერე უკან ჩამოიტანონ და ჩვენ გავაკეთოთ.